ამინ. სახელითა მამისათა და ძისა და სულისა წმინდისათა. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა გააკურთხოთ. შეგეწიოთ აღსრულებული ლიტურგიის მადლი და შეგეწიოთ დღევანდელ დღეს სცენებული წმინდანების ლოცვა-კურთხევა. წაგიკითხავთ ხადაგება წმინდა გაბრიელ ქიქოძე იმერეთის ეპისკოპოსისა დღევანდელ სახარებასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ დღევანდელ დღეს ლიტურგიაზე წაიკითხებოდა სახარება იგავი თესვარისა და ნახეთ თუ რამხელა აზრია და როგორ განმარტებას საჭიროებს დღევანდელ დღეს ჩვენი წაკითხული და თქვენგან მოსმენელი სახარება. იგავი თესვარისა და თესლისათვის თქმული უფლისმიერი და დღეს ჩვენგან მოსმენილი გვასწავლებ ჩვენ ძმანო და დანო ქრისტიანენო თუ ვით როგორი მოქმედებაა სწავლასა და ქადაგებასა მოძღვართაგან ჩვენ გულებზე ანუ გვასწავლებს თუ როგორ მოქმედებს პირველ რიგში ღვთის სიტყვა თითოეულ ადამიანის გულზე და როგორ ნაწილდება და ვინ როგორი მსმენელი და როგორი ამსრულებელია ღვთის სიტყვის. გამოვიდა თესვარი თესვად ესე რიწყო მაცხოვარმა იგავიესე და იყო ოდეს იგი თესავდა რომელიმე თესლი დავარდენ გზასა ზედა და მოვიდეს ფრინველნი ცისანი და შესჭამნეს იგინი. სხვა თესლი დავარდა ადგილსა კლდოვანსა ზედა სადა იგი არა იყო სიღრმე მიწისა და თუმცა აღმოვიდა განამ ვინაიდან ძირი ვერ გაება სიცხისაგან განხმა რომელიმე თესლი დავარდენ ეკალთა შორის და აღმოვიდეს ეკალი და შეაშტვეს იგინი ხოლო რომელიმე დავარდენ ადგილსა კეთილსა აღმოცენდნენ და გამოიღოს ნაყოფი რომელთამე 100-ეული რომელთამე 60-ეული რომელთამე 30-ეული ანუ სამი ქმედება არის როდესაც თესვარი თესავს ანუ ზოგი ვარდება გზასა ზედა ზოგი ვარდება კლდოვან გზაზე ზოგი ვარდება ეკალბარდებში ეკალბარდიან ესე ვთქვათ მიწაზე და ზოგი უკვე კეთილ ნიადაგზე ანუ დამუშავებულ კეთილად დამუშავებულ ნიადაგზე რომელმაც გამოიღო ნაყოფი თვითონ იგავივე როდესაც ამბობს მაცხოვარი შემდგომ თვითონვე განმარტავს ამ იგავს სახარებაშივე აღწერილი იგავი ესი აუხსნა თვით მაცხოვარმა მოწაფეთათვის და თესვარი არის პირველად თვითუფალი ჩვენი იესო ქრისტე და მეორედ ყოველი მოძღვარნი დაწყებული და მოციქულებიდან დღევანდელ დღეს ეკლესიაში სახუნი რომელი ასწავლის და ქადაგებს სიტყვასა ღვთისასა თესლი იგი არის სიტყვა ღვთისა ეგრედვე ყოველი სწავლა და აზრი ხოლო სხვადასხვა მიწა რომელსაც და დავარდნენ თესლი მოასწავლებენ მრავალფერთა გულთა კაცთასა რომელი ისმენეს სიტყვასა ღვთისასა სიტყვა ანუ თესლი უფლისა ანუ თესვარისა არის ღვთის სიტყვა და მოძღვართა სიტყვა ეკლესიის სწავლება და აი ეს ნიადაგები განასახიერებენ ჩვენ გულს და ვნახავთ ჩვენ თავშიც დავინახავთ რომ ხშირად ესეთი გული გვაქვს რომ არ ვიღებთ ღვთის სიტყვას რომელიმე თესლი დავარდა გზასა ზედა და იქნა შეჭმულ ფრინველთაგან ანუ გზაზე დავარდა მოვიდნენ ფრინველი და შეჭამენ როდესაც თესვარი თესავდა მას გუნდებათ ფრინველები დაყვებოდნენ ეს საყოფაცხოვრებო მდგომარეობიდან მოიყვანა მაცხოვრმა მართლაც როდესაც თესავდა ამ თესვარი ბევრი ფრინველი მოდიოდა და ცდილობდნენ რომ ეს თესლი თუ გზაზე დარჩებოდა აეკენკათ ეს ნიშნავს გულსა მას კაცასა რომელთა გონება და აზრი ისე დაფანტულ არიან ვითარცა გზები პირსაზე და ქვეყანას ანუ გზაზე დავარნილი ადამიანის გული განასახიერებს ადამიანის გულს როგორ მიმოფანტულს მთელი გონებით სულით დახეტიალობს აქეთ-იქეთ და არ ცდილობს რომ ღვთის სიტყვა ისმინოს ახე ეს პირდაპირ განასახიერებს და ჩვენს გარშემო რამდენი არის ესეთი ადამიანი სამწუხარო არ ცდილობს რომ ღვთის სიტყვა მიიგოს ან თუ სადმე გაიგონა არანაირ ყურადღებას არ ანიჭებს ღვთის სიტყვას და ყველანაირად ისე რომ ვთქვათ მოდიან მე ბოროტნი და ამ სიტყვას რომელიც თავის ძოზე მოისმინა თუ მას გულმოდგინება არ აქვს და რა თქმა უნდა ეს გზა განასახიერებს იმ ადამიანის გულს რომელსაც გულმოდგინება საერთოდ არ გააჩნია ღვთის სიტყვის მიღებისა ესე ვითანი კაცი თუმცა ისმინეს სწავლასა განან მიითვისებენ მას მრავალფერი და დაუდგრომელი მათი აზრი და გულისხმა უცხოარს ყოვლის მტკიცისა განზრახვისა და მოქმედებისა უსარგებლო არს მათთვის ყოველი სწავლა ნახე რომ არ აინტერესებთ არანაირი საღვთო სწავლა მარადიულობაზე მით უმეტეს რომ
დაუწყებ ადამიანს საუბარს, საერთოდ არ აინტერესებს, თუნდაც მარადიულად თავარია, ეხლა რასაც უყურებს, იმაზე ფიქრობდეს. ვინაიდან ყოველი მისი აზრი, რომელი გაჩნდება მის გულში, მალევე იქნება წარწაცებული სხვათა უცხოთა შეუსაბამოთა აზრთა და ზრუნვათაგან. ანუ როდესაც არ ფიქრობს და არ არის დაკვირვებული მრავალი სხვა აზრი და ზრუნვა, ყველანაირად მოსტაცებს ამ საღვთო აზრს. შემდგომ სხვა თესლი დავარდა კლდოვანსა ზედა ადგილსა. მას არა აქვს ფესვი, როგორც ახარებაშია, ანუ კლდოვანზე რას ნიშნავს, რომ კლდეზე ცოტა მიწა არის და როდესაც იზრდება მცენარე, ფესვი, როდესაც უნდა გაიზარდოს და ის რა თქმა უნდა მცენარის გაზრდასაც უწყობს ხელს, ფესვი ღრმად ვერ იდგავს და ამიტომაც ეს მცენარე არ იზრდება. და ეს ნიშნავს, რომ მრავალი სიხარულით მიიღებს სწავლას. მრავალი სიხარულით გაიგებს ღვთის სიტყვას. ეს ჩვენივე მაგალითებიდან შეიძლება, როგორი მრავალი ბევრი ერთგულად გავართ ტაძარში ხოლმე და რაღაც შეიძლება პერიოდები გავიდეს მარხვიდან მარხვამდე და მე რაღაცნაირად ამოვარდეთ ხოლმე კალაპოტიდან, ანუ ჩვენ ღვთის სიტყვა ჩვენ გულში არ არის ფესვგადგმული და ჩვენი, როგორც წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსი ამბობს, ჩვენი გული კლდესავით გაუხეშებულია ჩვენი ცოდვით. და როდესაც ცოდვით არის ჩვენი გული გაუხეშებული, ეს ჩვენი ცოდვები არ აძლევენ იმის საშუალებას, რომ ღვთის სიტყვამ ჩვენში ფესვი გაიდგას. ხდება მას, როდესაც ღვთის სიტყვა მოისმენს ადამიანი, გაიგებს, შეიწყნარებს, უნდა რომ ფესვი გაიდგას, ცდილობს თვითონაც, მაგრამ აი ცოდვები არ ანებებენ თავს. ცოდვები არ ანებებენ თავს, რომ ყველანაირად, ესე რომ ვთქვათ, მივცეთ საშუალება ღვთის სიტყვას, რომ ჩვენზე იმოქმედოს. ასევე თესლი, რომელიც დავარდა კეთილნიადაგზე, მაგრამ მასთან ერთად აღმოცენდნენ ეკალნი, მაცხოვარი პირდაპირ ამბობს, რომ ზრუნვისათვის, ამა ქვეყნის ზრუნვისათვის, სხვადასხვა საჭიროებო საქმეებზე ზრუნვისათვის, ზედმეტად ზრუნვისათვის და ამავდროულად განსაცდელები, რომელიც ამ დროს ადამიანზე მოიწევა, ესენი არ აძლევენ საშუალებას, რომ მისი დათესილი თესლი აღორძინდეს და გამრავლდეს. ანუ კლდოვანზე როგორც რა იგულისხმება რა ცოდვები, ცოდვიანი ჩვენი სული, ასევე იგულისხმება რა ზრუნვა ამაქვეყნიური საქმეებისადმი. ანუ ნახეთ, მრავალჯერ სახარებაში რო არის აღწერილი და ნათქვამი ღვთისაგან, რომ ნუზრუნავთ, ეს ნიშნავს არ მიეკროთ. თქვენი გული არ მიაჭედოთ მარტო ამ ქვეყნებს. როდესაც სხვაგან პავლე მოციქული ამბობს, რომ ანგარება, ანუ ეს მომხვეჭველობის ცოდვა კერპსახურებაო, ნიშნავს, რომ ანუ არ უნდა გააკერპო სხვა რამ გარდა ღმრთის მსახურებისა. ანუ ნიშნავს, რომ როდესაც ვამბობთ ზრუნვისათვის, ამა სოფლის საქმეებისათვის, ნიშნავს იმას, რომ ზედმეტი ზრუნვა, რომელი ზედმეტი ზრუნვა, იცი, აი კვირადღე გათენდა და მოდი რაღაცა სახლის საქმე გავაკეთო, წინ წავიგდო საქმე, ორშაბათი მოდის ხვალ და მოდი დღეს წავიგდო საქმე და რაღაცნაირად კვირის წირვის, ამდიდებული წირვის, აღდგომის წირვის ხარჯზე ხო ვამბობთ, რომ ყველა კვირადღე აღდგომა არის. არ და აღდგომა დღეს როგორც ვთილობთ ხოლმე ყველა ტაძარში მოვიდეთ, ეზოებიც კი გავსებულია ხოლმე, მაგრამ ყველა კვირადღე აღდგომა არ არის. ამ კვირადღეს რატო არ ვარ ტაძარში, ხო? ზრუნვისათვის, ამ ქვეყნიური ზრუნვისათვის, ჩვენი ცოდვით გაქვავებული გულებისათვის ვერ იდგავს ღვთის სიტყვა ჩვენში ფესვს და ასევე როდესაც მარცვალი, რომელიც ეკალ ბარდებში აღმოცენდა, ეს მარცვალი არის ზუსტად, როდესაც სხვადასხვა განსაცდელები ეკვეთება ადამიანს და ეს განსაცდელები გაიყვანს ტაძრიდან და ესე რომ ვთქვათ, მოსყვეთ ღვთის სიტყვის სმენას და აღსრულებას. ანუ არ მისცემს განსაცდელები ადამიანს, რომ ესე რომ ვთქვათ, ღვთის სიტყვა მასში ფესვი გაიდგას, პირიქით უნდა იყოს არა და განსაცდელები, პრობლემები, ხშირად გამიგია და მაგიტო ვამბობ, რომ აი რაღაც პრობლემები მაქვს მამაო და ვერ მოვდივარ. აი რაღაცას მოვაგვარებ და მერე მოვალ. ეს ტყუილია. ღმერთით მოაგვარე უფრო ადვილი არ არის, ღმერთით იღვაწე უფრო ადვილი არ არის, ღმერთით იშრომე უფრო ადვილი არ არის. ანუ მოვაგვარებ და მოვალ, ნიშნავს, რომ ჩემით გავაკეთე და შენით ვერაფერს ვერ გააკეთე. ჩემსა გარეშე არცა ერთი რაი ძალგიწყობათ, მაცხოვარი ამბობს ივანის სახარებაში ეს გადმოცემული. და ჩვენ კიდე ჩვენი ძალები, ჩვენი ქმედებით გვინდა, მაგრამ
ამ ყველაფრის მოგვარება ხოლმე და ესეც ერთგვარი ამის გამოხმაურება ეს პრაქტიკაში რაც გვესმის ხოლმე სასულე პირებს რომ აი რაღაც პრობლემა მქონდა ვერ მოვდიოდი თუ პრობლემა მქონდა მაშინ უნდა მიხვიდე ღმერთთან მაშინ უნდა მიხვიდე ზუსტად თორე დაალხენილი ცხოვრება რო იქნება მაშინ მით უმეტეს არ გახსენდება შენ სულიერი ცხოვრება და მაგალითებიც ამაზე მეტყველებს როდესაც ადამიანს მცირედი რაღაც ჭხილიც კი არ წამოსტკივა საერთოდ არ ახსენდება მარადიულობა წამოსტკივა და აი მამა აი ახსარება მინდა ზიარება მინდა რომ აი რაღაცა მჭირს რაღაც ნახეთ როდესაც მით უმეტეს არაფერი ჭირს ეს ადამიანი არ ფიქრობს ხოლმე და ამბობს რომ მოვაგვარებ და მერე მოვა უილია პირიქით მოდი ღმერთით მოვაგვარ ღმერთი შეგეწევა მოგცემ ზალას დასასრულ რომელიმე თესლი დავარნე კეთილსა მიწასაზე და აღმოცენენ და გამოიღოს ნაყოფი ესე იგი რომელიმე კაცნი მოქენენი კეთილისა გულისა მორჩილად მიიღებენ სწავლასა და მოძღვრებასა და ასრულებენ მას ანუ მარტო კი არ მიიღებენ ეს კეთილი ნიადაგი რა არის მარტო კი არ მიიღო და მორჩი არამედ შეასრულო შენ ცხოვრებაში გადაიტანო ის ყოველივე რაც საღვთოა და ღვთისაგან გესმა ნაყოფი სწავლისა არის თვით მოქმედება და კეთილი ყოფაქცევა და საიდან უნდა მივხვდეთ რომ კეთილი ნაყოფი გამოიღო ჩვენმა სულმა ანუ ჩვენი საქმეებით მოქმედებებით თუ როგორ ცხოვრობთ რას ვაკეთებთ როგორ ვართ ოჯახში როგორი ვართ მოყვასთან მიმართებაში ერთ-ერთი მამა ამბობს რომ ისე ცხოვრობთ როგორც ლოცულობთ ნეტარი ავგუსტინე ხო როგორ ლოცულობთ როგორ მიემართება ჩვენი ცხოვრება ამით გამოიხატება კეთილი ნაყოფს იღებს თუ არა კეთილი გულია თუ არა ჩვენში რომელი კეთილი გულის შემდგომ უკვე კეთილ ნაყოფს რომელიმე 100 რომელიმე 60 რომელიმე 30 თავისი შესაძლებლობიდან მიხედვით გამოიღებს ადამიანი ახლა საყვარელო ძმანო და დანო მიაქციეთ ყურადღება შემდგომი და განიცადე თავი შენი რომელსა მიწას ემსგავსება გული შენი და ახლა დაფიქრდი აი ეს ჩამოთვლილთაგან ჩვენი გული რომელს ემსგავსება აი დავფიქრეთ და მივხვდებით რომ შეიძლება გაქვავებულია მკდოვანია ჩვენი გული შეიძლება მიმოფანტულია ჩვენი აზრები და მალევე გვეცლება ის საღვთო სიკეთე მრავალი განსაცდელები და პრობლემების გამო ესე რეკალბარდებში ჩათესილი მარცვალებით არის ჩვენი გული და ზოგი კიდე რა თქმა უნდა უნუგეშო მდგომარეობაც არ არის და კეთილი გული ხვდება ღვთის სიტყვას და ოღონდ წმინდანი გვეუბნება რომ აბა გავფიქრდეთ ამაზე და გავიაზროთ გავს იგი კეთილისა მიწისა და პოხიერსა რომელიც თესლისაგან მისდამი მინდობილისა გამოიღებს ნაყოფსა მრავალსა უკვე თუ გული შენი ემსგავსება ესე ვითარსა მიწასა მაშასა და მე უმჯობერს ხარ შენ დღეს ვიდრე გუშინ და გუშინ წინ უმეტესად გიყვარს შენ დღეს ღმერთი და ძმაი შენი ანუ თუ ჩვენი გული კეთილი ნიადაგია გუშინდელზე უკეთესები უნდა ხვდებოდეთ წარმოიდგინეთ აი საზომი რითი უნდა გავზომოთ გუშინდელზე უკეთესები ვართ თუ პირიქით თუ არ ესკენ მივდივარ და ასევე შემდგომ საზომი მიყვარს ღმერთი მიყვარს ძმაი ჩემი მოყვასი მიყვარს ეს კარგად დავიმახსოვროთ აი ძმის სიყვარული და შემდგომ უკვე ბოლოში მცირედ კიდე უნდა წაგიკითხოთ სხვა ადგილიდან მივაქციოთ ამას ყურადღება გეძაგება შენ სოდვა რომელი აქამდე ფლობდა გულსა შენსა ანუ ამასთან ერთად თუ გძულ სოდვა ხშირად არის რომ მართლა როცა მოდის ადამიანი აღსარებაზე იმ პერიოდში მართლა ძულს ის სოდა რომელმაც დასა რომელმაც გული ატკინა რომელსაც თავისი გამოისობით სხვას გული დაწყვეტა და ასე შემდგომ და ის სოდვა კიდე გიყვარს თუ არა თუ არ გიყვარს ესე იგი კეთილი ნიადაგია უკვე შენში მაგრამ თუ გიყვარს ესე იგი ჯერ კიდევ კეთილად არ დამუშავებულა შენი გული ანუ გონება და გული შენი ესოდენ დაფანტული არს რომელი ყოველი რაც გესმის ეკლესიას ამაშინ ანუ კეთილთა კაცთაგან სწავლა და დარიგება გავიწყდება მაშინვე ანუ ეს რაც მოვისმინეთ თუ დაგვავიწყდება ანუ ჩვენი გული აქაც არ ყოფილა კეთილი ნიადაგი ამ სიტყვების დავიწყების შემდეგ ანუ გული შენი ესოდენ გაქვავებული არს სოდვათა მიერ რომ კეთილი სწავლა ვერ გაიბამს ფესვსა მასშინა ან იქნება ბოროტი სურვილი და მიდრეკილებანი შენი ვიდრე აქამდე უფლებდეს გულსა შენსა და ვითარცა ეკალი გააყრუებდნენ ყოველსავე სწავლასა და მოძღვრებასა მრავალფერა და მრავალზის ითესება ჩვენს გულში შინა თესლი იგი სიტყვისა ღვთისა ვითარცა ტაძარსა ამაშინა ეგრედვე გარეშეთ აძარსა ანუ მარტო აქ არ ითესება სიტყვა ანუ გარე ტაძრის რაც ყოველი კეთილი გვესმის და კეთილია ის ყველაფერი უნდა მივიღოთ თითოეულმა ჩვენგან აგ ესმის შენ კითხვა საღვთოისა წერილისა გალობა საღვთო კეთილ შეზავებული ლოცვა ანუ რაც სახურებას დღეს გვესმა და რომელიც ყოველ სახურებაზე გვესმის განიცადი აც თავი შენი არის რომელიმე ნაყოფი გულსა შინა
გრძნობა რომელსამეც ცვლილებასა შინაგანსა შენსა კაცსასა, ანუ სული ის ეს ყველაფერი ჩვენ. უკვე თუ არა მართლაც ადამიანს შეიტყვე, რომელი მიზეზნი აუქმებენ თესლთა ამად. გააპოხიერე გული შენი ლოცვითა, სიმდაბლითა, რათა გამოიღოს მან ნაყოფი. ანუ როდესაც ეს არაფერი არ მოქმედებს შენზე და შენ ისე უცვლელი რჩები, მოიკითხე შენ გულში, შენ თავთან დაფიქრდი რა გიშლის ხელს. და რაც გვიშლის, ეს ყველაფერი მოვიშოროთ და გავაპოხიეროთ ჩვენი გულები ღვთის სიტყვის სმენად და შეყვარებად ღვთისა და შეყვარებად მოყვასისა და მოყვასის მსახურებისა, რაც არის ყველაზე დიდი მსახურება. ანუ ამ რამდენიმე სიტყვაში, ანუ ძე კაცისა არ მოვიდა რაითა ემსახურონ, არამედ რაითა ემსახუროს. აი ეს სიტყვები არის რაღაცნაირად ჩვენი ცხოვრების დევიზად შეიძლება დავიდოთ ადამიანებმა. ამ რამდენიმე სიტყვაში ჩატეულია ქრისტეს მთელი ცხოვრება. არ მოვიდა რომ ემსახურონ, არამედ რაითა ემსახუროს. მოვიდა არა რაიმეს მისაღებად, არამედ ყოველივეს გასაცემად. სწორედაც მთელი კაცობრიობის სამსახურებლად, სიკეთის საქმნელად, საკუთარი თავის სრულად დასავიწყებლად. იმისთვის რომ სამსახური გაეწია ნებისმიერისათვის, ვისაც კი შეხვდებოდა. და ბოლოს რათა მისცეს თავისთვისი მრავალთა გამოსასყიდად. ამბობ რომ ქრისტეს მიბაძვა გსურს. ჩვენი მთელი მიზანი არის ქრისტეს მიბაძვა. განხრობა, მადლით განხრობა, სათნოებებით მიბაძვა. იყავით სრულ ვითარცა მამაი ჩემი ზესათა სრულ არს. პირდაპირ განგვიწესა მაცხოვნა ღმერთს უნდა მივემსგავს სათნოებები. ადამიანი უნდა განიღმრთოს. ადამიანა ღმერთი უნდა იპოვოს და განიღმრთოს. და ჩვენი მთავარი მიზანი არის ღმერთს მიემსგავსოს, ხო? გულში აღიბეჭდოს მისი ხატება. აი ეს ხატება, მისი მიბაძვა ყველასთვის მისაწვდომია. და რთული არ არის ესო. პირდაპირ გვეუბნებიან მამები. და ყველასთვის მისაღწევია და რითია მისაღწევი. ეს არის მსახურება, რომელიც ჩვენი მოყვასისადმი გავწერთ. ეგოიზმის უკან წაწევა. ხშირად არის დაწყებული ოჯახებიდან დამთავრებული უცხო ადამიანებზე, ნახე რაც გვჭირს ეგოიზმი. რა არის რომ თუ ვინმე მოდის ჩვენთან და გვეუბნება, ის ისე მეკცევა, იმას არ უყვარვარ, ის ესე მომექცა, ის სულ სხვა. არა ქრისტიანობა სულ სხვა რამეს ამბობს. ქრისტიანი ამბობს რომ შენ როგორ იქცევი მისდამი. და ამით, როდესაც ჩვენ როგორ ვიქცემით ვიღაცისადმი, მოყვასისადმი, ანუ ისევ ცხოვრობთ რომ მათ ვემსახურებით, აი ეს არის ზუსტად მიბაძვა ქრისტესი. მისი ხატების დამარხვა ჩვენ გულში. და რომელიც აი ეს უნდა გავითავისოთ. სხვა ყველაფერს აზრი არ იქნება. ამასთან ერთად აი მკეთილ ნიადაგებთან დაკავშირებით და ჩვენ გულთან დაკავშირებით, ყველაზე მთავარი კიდე ამაზე ვიფიქროთ, ჩვენ რას ვაკეთებთ სხვისთვის და არ მივაქციოთ ყურადღებას სხვები ჩვენთვის რას გააკეთებენ. თორე ჩვენთვის მოსაწონს ვერავინ ვერაზოს ვერ გააკეთებს და ყოველთვის გვექნება ჩვენ პრეტენზიები, რომ ეს ესე მეკცევა, ეს სიყვარულს არ ხატავს ჩემდამი და ასე შემდგომ. არამედ ისე მოვიქცეთ, მე გავცე, მე გავაკეთო, მე მიყვარდეს, მე გავიღო მოწყალება, მე ვექცეუდე თბილად, სიყვარულით და არა ის რომ სხვა როგორ მეკცევა. აი ეს არის პირდაპირი საქციელი, იმ საქციელს, რომელიც ნიშნავს ღვთის მიბაძვა, ქრისტეს მიბაძვა. ეს დავიმახსოვრთ, ეს დავიმახოთ ჩვენ გულებში და ღვთის მადლით ეს შევასრულოთ აუცილებლად. ღმერთმა დააგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხო და ღმერთმა გაგაძლიეროთ. ამინ. ჩვენ